თემო, მოგესალმები. მიმყოფებით მარაკანაზე ძალიან კარგ სტადიონზე, ძალიან კარგი ამინდია, აი ზამთარია და ჩვენ ვხედავთ რომ ძალიან თბილა და რამდენიმე წუთის წინ დასრულდა შეხვედრა თბილისის ინტერი, თბილისის ბასკი, ძალიან საინტერესო მატჩი ვიხილეთ. ძალიან კარგი გუნდების მონაწილეობით და აი რო ვთქვათ, აი კონკრეტულად თემო, რო შევაფასოთ დღევანდელი შეხვედრა, ხო? ძალიან კარგად ითამაშე. აღსანიშნავია ეს ყოველივე, მე გამოვაცხადე რა თქმა უნდა შენი სახელი გვარი არაერთხელ სხვათა შორის და თუ შეიძლება რომ ბრძანოთ მატჩზე. ძალიან კარგი თამაში იყო და წარმატებები ყველა გუნდს ვინც მშვიდობის თასზე გადის და ჩვენც ეხლა გავედით ნახევარფინალში, მაგრამ დავამარცხდით ეს თამაში, მაგრამ ჩვენ ბრძოლას გავაგრძელებთ და აუცილებლად გავიმარჯვებთ ამ ტურნირს. დიახ. აი მომავალში, თემო, აი შენ გუნდზე რა სიტყვი ხო? ერთ მუშტად შეკრული გუნდია, კაი ბიჭები ხართ, აი მებრძოლი და აი სამომავლოდ აი გეგმებზე, აი რო ვთქვათ, ეხლა ეს მშვიდობის თასია და სხვა ტურნირებშიც მიიღებთ თქვენ მონაწილეობას და აი რისთვის მაყურებელს რას ეტყოდით? აი თქვენს გულშემატკივარს, როგორც ტეტე ლაივიდან და რა თქმა უნდა სტადიონებიდან, ჩემო კარგო. კაი ბიჭუნა ხარ. მადლობა. ჩვენ მაყურებელს ვეტყოდი იმას, რომ კიდევ გვიგულშემატკივრონ და ჩვენ მათ არ გავუცრუებთ იმედებს. უღრმესი მადლობელი ვარ ინტერვიუსთვის, კარგად ბრძანდებოდეთ თემო.